დილა მშვიდობისა, მეგობრებო, ახლა დღეს დილით ავდექი თუ არა ეს გაწეწილით და სულ გაწეწილი ხომ არ მე, მაგრამ მე რა, ეგ გაწეწილობა არაფერს არ ნიშნავს. მოკლედ სანამ აი რო ავდექი და მობილურში ჩავიხე და მომდის ესეთი მესიჯი ქალბატონისგან, ქალბატონი ნანა ვიღაცასგან. გვარს არ დავასახელებ რა. WhatsApp-ში. თქვენს ვიდეოს უყურე ახლაო და თქვენ იცით რომ მე ვიდეო ჩავწერე ბორჯომიდან სერაფიმ საროველის სახელობის ეკლესიაზე რომ ცემენტი დაათხლიშეს იქ რა და ნუ მოკლედ ამ დაათხლეში ცემენტზე რომ 9 მილიონობით თანხები ეს ვაზუიადებ მაგრამ ნუ რამდენიმე ათასი ლარი ხო დაიხარჯა ამ ცემენტის დაგებაში მუშაში მოყვანაში და ასე შემდეგ და ეს ქალბატონი წერს ესეთ რაღაცას თქვენო იცითო იქო იმ ესე რო წერთო ამ ვიდეოებსო, იცითო თქვენ იმ დედავების შესახებო, იქო როგორ ღვაწლში არიანო და რას ლოცულობენო? მაგის დედავატირე რა. ეს ქალბატონი ვერ იგებს მერას ვაფრაკო. მე ვწერ ამ ქალბატონს, ქალბატონო მეთქი, ამ დედავებს ვინ ეხება და რამეს ვამბობ მაგ დედავებს წინააღმდეგ? მე ვსაუბრობ სისტემის წინააღმდეგ, რომელიც პირდაპირ მამონას ემსახურება თქო რა და მაგ დედავების დაგებული არისო ის ცემენტიო დიახო კარგად გააკეთესო იქ ლამაზად ტურისტული ადგილიაო და იქ ტალახშიო ავტობუსები რომ ვერ მიდიანო რა ავტობუსები უნდა იმ ტალახში მისვლას აქედან როდესაც შეხვალ ტყეში ტყეში ტალახი არ არის ხალხო იქ ნაძუნარია ნაძუნარში ტალახი ვის გაუგია და ამ წიდან სანამ ეკლესიამდე მიხვალ სერაფიმ საროველის ქოხამდე და მერე იქ ქვამდე და ასე შემდეგ მანამდე უნდა გაიარო ულამაზესი მიწა ეხლა არა მაგრამ უნდა გაგევლო ფეხით მიწა ეხლა დაათხლიშეს იცი რამ ხელა ცემენტი გული გაგისკდება და ვიღაცა იმ ეს გემოვნების საკითხია რა გემოვნების საკითხია შვილო გეუბნები ადამიანურად მე შენთვის და შენ დათვისთვისო მე რაზე მეშლება ნერვები ვერ ხვდებით ხალხო მე რომ ნერვები მეშლება იმაზე რომ თუ ეკლესიას ქვია ეკლესია და თუ კი ის ქრისტეს ემსახურება და ეს მოსამსახურეებიც თუ მონებიც რომ არიან ღვთისა მონა ღვთისა როცა ხარ მამონას უნდა ემსახურო თუ ქრისტეს უნდა ემსახურო მაინტერესებს ახლა ემოციურად გიყვებით რა ძალიან ემოციურად გიყვებით იმიტომ რომ ვერ გაგაგებინეთ და არ გესმით და თუ ემოცია არ გამოვუშვი მანამდე ვერ მო რა დღეში ხარო თან მეუბნება ეს ქალი რა დღეში ვიქრები მე თქვი თქვენნაირი ადამიანების ხელში მე რა დღეში უნდა ვიყო მეუბნები რომ ის დედაოები მსახურობენ ქრისტესთვის და ცემენტი სადმე დაგიგო ქრისტე აიყვანა ეს თავის მოწაფეები და უთხრა რომ მოდი ახლა ქვაფენილები ვაგოთო თუ რა რანაირად ემსახურებით ქრისტეს გამაგებინეთ რა თუ ქრისტემ წაიყვანა ეს თავის მოწაფეები მათ შორის დედაოებიც და მივიდნენ ავადმყოფებთან და მოეხმარნენ გაჭირვებულებთან და დაეხმარნენ თუ ქვაფენილები და სახლები აგიშენათ ქრისტემ მითხარით მაგალითი მითხარით ქრისტეს თუ ბაძავთ რომელ ქრისტეს ბაძავთ ანტიქრისტეს თუ ბაძავთ ეგ ჩემი საკითხი ანტიქრისტეს წინააღმდეგ ვარ, ესე იგი, ხალხო და თქვენ ანტიქრისტეს ბაძავთ აზრზე ხა? თქვენ მეუბნებით მე რომ დედაოებიო ქრისტეს ემსახურებიანო, რომელ ქრისტეს? რომელ ქრისტეს, როცა იქ ცემენტს აგებენ დედა მიწაზე, აგებენ ცემენტს, ცემენტი რო იყიდო, ვის უნდა მიათხლიშო ის ფული, მითხარით? ვინ აწარმოებს დღეს საქართველოში ცემენტს? ქართველი იქნება ის? საქართველოს რამეში წაადგება ის ცემენტში მითხლეშილი ფული? საქართველოში რომ ბავშვები შიმშილი ტყვებიან იმათ რამეში წაადგებათ ის ფული რომლითაც ცემენტი იყიდეთ? ეთი მაინტერესებს ეკლესიაში რომ ფული შედის ის ფული რომ ცემენტში იხარჯება ხალხო ეს რანაირი ქრისტეს სახურება გამოგდით გამაგებინეთ რომელმა მამონამ გამოგირეცხათ ტვინი და ანტიქრისტემ გამოგირეცხათ ტვინი ესე რომ თქვენ თვლით რომ ის დედაობები რამ ხელა ლოცვაში არ რა ლოცვაში არიან ბიჭო შენ უყურებ რომ საქმით რაღაცა ფუჭდება და შენ ისევ ლოცვაში ხარ ვითომ რომელ ლოცვაში ხარ იქ დგახარ და სუვენირებს ყიდი სანთლებს ყიდი მამონას მონახა და არა ქრისტეს მონა ხვდები მონას შეუდექი ქრისტეს მონად როცა ინათლები მონა გერქმევა შენ და იქ დედაო მონა იქნები თუ ბერი მონა იქნები მონა ზონი ხარ მონას ზონი ხარ და მონა ზონი როცა ხარ ასევე მონას ზღვენიც ხარ
როგორც მონა ისეთი ზღვენი ხარ ღმერთისთვის და შენ რო ხედავ, შენს ეკლესიაში დედაოები ხარ თუ იღუმენები ხარ თუ ვინც ხარ, შენს ეკლესიაში ამ ულამაზეს მიწაზე ათხლეშენ და აჯვავენ ამ ცემენტს, ხო? და ეს ცემენტი ამ ცემენტს თავისით ხო არ მოდის ციდან და ხო არ დაეთხლიშება იქ, არა? შენ ხო უნდა რაღაცა ფული მისცე იმაში, ფული ხო ჯერ უნდა შემოვიდეს შენთან. მერე ეს ფული ხო უნდა გამოიყენო რესურსულად. მერე შენ დგები ამ ფულით და ირჩევ რას, ნახეთ? გაქვს ორი არჩევანი. საქართველოსი მოსახლეობას მიხედო თუ მიხედო ტურისტებს. ხო და შენ რა არჩევანს აკეთებ? შენ უყურებ ტურისტულ განხილვას, ტურისტულად განსჯი, გინდა რომ ტურისტებს მოუწყო რაღაცა კომფორტი და ესე იგი მაგით ქრისტეს ემსახურები შენ. შენ თუ დედაო ხარ და იქ იმ ადგილზე დგახარ და მსახურობ ქრისტესთვის, მაშინ ხმა უნდა ამოიღო ამ უსამართლობის წინააღმდეგ და თქვა: ხალხო, ჯამაათო, თუ ვინც ხართ ეკლესიაში, ვინც გადაწყვიტა ეს რომ აი აქ დააგო ცემენტი, რას აკეთებთ ხალხო? ბავშვები გვიკვდებიან დღეს ქვეყანაში შიმშილით და ჩვენ ცემენტს ვაკეთებთ აქ ტურისტებისთვის ცხოვრობთ? თქვენ ტურისტების, თქვენი დედაოები ტურისტებისთვის ცხოვრობენ და ამითი ქრისტეს სახურებით ტყვებიან, ვითომ გონიათ თავი რომ ქრისტეს ემსახურებიან? გეჟები ხომ არ ხართ თქვენ? და მერე მე მომდგებით რომ ეკლესიის მტერი ხარ. ეკლესიის მტერი კი არა ხალხო, გამოსაფხიზლებლად წვირი ვარ. ვერ გაიგეთ თქვენ ისთვის წვირი ვარ? ვინ ეხება იმ დედაოს? იმ დედაოს ჯერ ეგეთი ვინ კითხავს იმ ცემენტის დაგებას? არავინ არ ეკითხება, არც მონაზონს და არც ბერს. ისინი არიან მონები, მე არ ვიცი ვინც არიან, როგორც ექცევიან მაგათ. საჭმელს უკეთებენ, ულაგებენ, ლოცულობენ მღვდლებისთვის და მღვდლები დაგულაობენ იმ უმაგრესი ჯიპებით და ათხლეშავენ იმ რაც უფრო მეტი ფულს ჩადებენ, იმ მეტი ფული შემოვა. აი ურიების წარმომადგენლობა სად შემძრალა. და თქვენ დედაო, იმ დედაოებს მონებად იყენებენ, დიახ? რომიდიან და ილოცებენ იქ რაღაცა რიტუალს ჩაატარებენ, მერე დედაოები უმზადებენ და ბერები უმზადებენ საჭველს იმ ვიღაცას, ვინც დადის დაგულაოს მაგარი ჯიპებით. და ტურისტებისთვის ფიქრობს და ტურისტებზე აქვს გონება მორგებული. და არა იმ საწყალ ხალხს, რომელიც გეუბნებით ჩიმშილით გვიკვდებიან მეთქი ბავშვებით. გაიხედეთ, გამოიხედეთ რა. ქრისტე დადიოდა ისეთ ხალხთან, ვისაც დახმარება სჭირდებოდა. იმასთან კი არ მივიდა, რა ქვია, რაბებთან და ქვაფენილი დაუგო ეკლესიებთან. გადამოუყირავა იქაურობა, რას აკეთებთ, ვაჭრობთ ეკლესიებშიო? და თქვენ ემსახურებით ქრისტეს, ხო? იგივეს აკეთებთ, რასაც ურიები აკეთებენ და ქრისტეს ემსახურებით და დედაოები ქრისტესის ლოცულობენ, ხო? ისემც თქვენ რა გითხარით მე, რა? რომ ქრისტესთვის ლოცულობენ თურმე ჩვენი დედაოები. და ფიცი მწამს ბოლო მაკვირებს. მივედი, აბა ნახე რა ქრისტესთვის ლოცულობენ. თურმე ქრისტესთვის კი არა, ტურისტებისთვის ლოცულობენ იქ. ჯიგრებო თქვენ რა. წადით რა, თავი დამანებეთ რა. კიდე მეუბნება ეს ქალბატონი რომ რა დღეში ხარ? რა დღეში უნდა ვიყო შენაერ ხალხს რომ უსმენ მე რომ შენაერი ხალხი მეუბნება რომ დედაო ქრისტესთვის ლოცულობსო? შვილო, რას ლოცულ? ლოცვა იცი რა არის? ანთებული უნდა იყოს ქრისტესთვის და კი არ უნდა იდგეს იმ ერთ ადგილზე და ემსახურებოდეს ვიღაცა ჯიპიან ღიპ გადმოვარდნილ მამაოს. უნდა დადიოდეს და ემსახურებოდეს ხალხს. ხალხის მსახურებაა, როცა ტურისტ მუხლების გასაფუჭებლად ცემენტს უგებ იმ დალოცულ მიწაზე? ეგ არის შენი წარმოსახვა ქრისტიანული ცხოვრების? ვერა ხარ თქვენ ჯგუაზე რა. ვიღაცა მომდგება და კიდევ ერთხი გავიმეორებ რომ ქრისტეს წერი ხარო, ესე მომდი მეო მგონი ხარო, შენ დაქირავებული აგენტი. რა დაქირავებული აგენტი შვილო? ვისგან ვარ დაქირავებული აგენტი? ვისგან? მე რომელი სისტემისგან? აი რომელ სისტემას მივეკუთვნები ახლა მე რომ დაქირავებული აგენტი ვარ? ქრისტესზე ვსაუბრობ რა. ქრისტეს გეუბნებით, გაეცანით ქრისტეს ხალხო. ქრისტე გაეცანით, გააცოცხლეთ ქრისტე. თქვენში გააცოცხლეთ ქრისტე. იქ იმოქმედეთ ისე როგორც ქრისტე აკეთებს და ვისი დაქირავებული აგენტი ვარ მე? ქრისტესი? ვიყო? თუ ქრისტეს დაქირავებული აგენტი ვარ, ვიყო? მაგის დედავატირე, რა ვეღარ გაიგეთ რა?
ქრისტესთვის დიდი ხანია არ ლოცულობენო ზაქარია. რა რანაირად ლოცულობენ, როცა აგერ ვუყურებ მათ საქციელებს, რასაც აკეთებენ, ისინი არიან შინაგანად რა. თუ შენ მართლა ესე მარკეტინგული გათვლით წახვედი ეკლესიაშიც, ვაი ჩვენს, აი ღმერთო მეპატიე, რა ვიცი რა, ღმერთო გადმოგხედე რა, გადმოგხედე ღმერთო, რომ რანაირად ვაზრონ, როგორ დაგვი ამოგვატრიალეს, მთლიანად ამოგვატრიალეს რა, ამოგვიტრიალეს გონება და გონია, რომ ქრისტეს ვსახურობდა, ქრისტე მოვადა ეტყვის, არ გიცნობო ეტყვის ქრისტე, არ გიცნობო როგორ უნდა იცნოს ქრისტემ ისეთი დედაო, რომ ის თვალწინ უსამართლობა ხდება და ეს დგას და ლოცულობს ისე და იმ ხალხს ემსახურება, ვინც აი ამ ტურისტული და მარკეტინგულ გათვლებს აკეთებს. როგორ შეიძლება ქრისტემ ესეთი დედაო იცნოს და შეიყვაროს რა? გამანებეთ თავი რა, გამანებეთ რა, აი კიდე რატო გამოდიხარ მწყობრიდან? როგორ აბა ვიძე ხელდაკრეფილი, ესე გულ ხელდაკრეფილი და რა კარგია ეს ცხოვრება ვიძახო, ხო? ნეტა იყოს კარგი ცხოვრება, ნეტა ვხედავდე მართლა ქრისტეს ამ ქვეყანაში. აა ქვეყანაში ვხედავ ქრისტეს, მაგრამ აი ეკლესიებში ვერ ვხედავ რა, ნამდვილად რა. ხო, და ქრისტესთვის კი არ უნდა ილოცონ არამედ თავის სულის გადასარჩენად. ზაქრო, ხო, რა მართლა რა? არ გადამრიეს, არ გადამეკიდნენ ქრისტესთვის ლოცვა, რა ქრისტესთვის ლოცვა, ბიჭო? ქრისტემ გიხსნა შენ და შენი სულის გადასარჩენად ილოცე მართლაც რა. შენი სულის გადასარჩენად წადი და იღვაწე, რაც ქრისტემ დაგარიგა შვილო. მიდიოდა ქრისტე თავისი ფეხით, მიდიოდა გაჭირებულებთან. გაჭირებულები კი არ მიდიოდნენ მასთან, ეგეც იყო, გაჭირებულებიც მიდიოდნენ, მაგრამ გაჭირებულებს ვინ მიიღებს ხალხო? გაჭირებული რომ მივიდეს, შიგნი არ შეუშვებენ, აგერ ფაქტის ახეზე გვაქვს და კიდე მეუბნებია, რომ დედაოები და მამაოები და ბერები რა ღვაწლში არიან, რა ღვაწლში არიან? იქ ერთმა კლდე მოანგრია და $800 მიახარჯა, მეათხლიჭა იმ კლდის მონგრევაში. კლდე ხალხო, ღმერთის შექმნილი კლდე რომ მოანგრია და იქ ეკლესია დადგა, შეიძლება ამას ღმერთი შეიწირავდეს? წადი ეს $800 თუ რაღაცა არის ამ კლდის მონგრევის მაგივრად, ისეთი ადგილი აირჩიეს, სადაც არ უნდა მოენგრეს ის კლდე და იქ დადგი ეკლესია, ან ამ კლდეზე დაადგი ზედ. რა გჭირთ ხალხო, რა? ვა გავგიჟდები. ღმერთმა ნუ გამაგიჟოს და ღმერთმა კარგად მომყოფოს, მაგრამ თქვენ გამოფხიზდით რა, ეხლა დავწყნარდი. გამოფხიზდით და შეუდექით ქრისტესა, შეუდექით ქრისტესა, გააცოცხლეთ ქრისტეს თქვენთვის, თქვენში, თქვენში გააცოცხლეთ ქრისტე, რომ თქვენი სული ცხონდეს. თქვენ თუ არ გააცოცხლებთ თქვენ სულს, ვერ ცხონდება თქვენი სული, ვერა. რაც არ უნდა 5000 ლოცვა რო ქონდეს დღეში წაკითხული, არ შეისმენს ქრისტე ხალხო, არა. მე რომ 5000 ლოცვა წავიკითხო, გავიდე და კაცი მოუკლა, შეისმენს ღმერთი იმ ლოცვას? იგივე გამოდის ხალხო, შენ რომ შენი დედავები რომ ლოცულობენ იქ და მერე მოვა ვიღაცა მეუფე, რომელიც აი ამას ფულებს რა შეხარჯავენ, წარმოგიდგენია? ტურისტულ გათვლებში, ესე იგი იქ ტურისტი მიდის, ტურისტი რახან მიდის, ფეხი რო არ დაესვაროს, იქ დიდი ცემენტი დაუგეს ევროპული სტანდარტებით. ევროპული სტანდარტებზე გადავიდა ჩვენი ეკლესიაც. ევროპულ სტანდარტებზე ეკლესია გადავიდა და თან გვეუბნება რა, იცი? ქრისტეზე ლოცულობთო. ევროპაში ქრისტეზე რომელი ბერი და რომელი მონაზონი ლოცულობს, მაინტერესებს რა? ევროპული სტანდარტებით, ევროპული სტანდარტებით კი არა, ეგ არის იუდეური სტანდარტები, რომელსაც ქვია ფული მოიტანს ფულს. აი ამას ქვია ევროპული კი არა და ებრაული სტანდარტებია ეგ. ფულს მოაქვს ფული, გასცემ ფულს, მოიტანს ფულს. და ასხავ იქ ცემენს, მოეწონება ტურისტს, მოიტანს ფულს. იქ დიდი სახლიც ააშენეს, მარკეტინგი, სავაჭრო სახლი, სავაჭრო ოთახი ააშენეს. კი მარტო ეხლა სერაფიმ საროველის სახელობის ეკლესიაზე კი არ არის საუბარი, ნებისმიერ ეკლესიაში სადაც შედიხარ პირველად, რასაც ხედავ, არის ვაჭრების მთელი ჯგრო და მერე შედიხარ ეკლესიაში. ეკლესია საერთ არის? არის იქ მადლი? ეკლესია მაგენი განდევნიან ხალხს, მალე გაიგონეთ, ჩემი ეკლესიის მსახურები არიან უბედურების მომტანი,
აზაქრო ამბობს, გაიგონეთ ჩემი ეკლესიის მსახურები არიან უბედურების მომტანი, მაგენი განდევნიან ხალხს მალე. ბიჭო, თუ არ გამოფხიზდით, აბა გეუბნებით რა. თქვენ ხომ გაიგეთ მე რაზეც ჰქონდა პრეტენზია სერაფიმ საროველის სახელობის ეკლესიიდან, რომ ვისაუბრე. ხომ გაიგეთ თქვენ? აი ეს ზოგმა როგორ მონათლა, იცი რომ მე ვარ ეკლესიის წერი, დედაოებისა და მამაოების წერი ვარ თურმე რა. აი ესე მონათლა ზოგი ერთმა. და აი ესეთი ხალხი, რომელმაც ესე მონათლა ზოგიერთმა, მაგას გონი, მაგათ გონი ვარ მე აგენტი, მაგრამ ის მაინც გაიგონ როგორი და ვისი აგენტი ვარ, რანაირი აგენტი ვარ, ესეთი რომ სუ ქრისტეზე ვსაუბრობ, გამაგებინეთ ვისი აგენტი გამოვდივარ, მე მაინც გამაგებინეთ და თქვენ თუ გაიგეთ მეც გამაგებინეთ რა. იქნება მართლა აგენტი ვარ და ვერ ხვდები, მაგის დედავატირე და გამაგებინეთ, მითხარით ვისი აგენტი ვარ რა.